მოგესალმებით ჩემო ერთგულო მაყურებლებო, დღეს მე წარმოგიდგენთ GTA 5 თორნიკესთან ერთად. მოგესალმებით. და რას ვთამაშობთ აბა ეხლა? მიხსენი. დღეს ჩვენ ვთამაშობთ, ესე იგი სუმოს რა. სუმოს ხო? და ვართ გუნდებად ხო დაყოფილი? სამი გუნდი ვარ და ყველაში თითო-თითო კაცი ვართ. ნუ შემოვიდოთ ერთი ერთზე, მაგრამ ერთი შემოგვეტანა. აუ, ახე მე რითა ვარ ბიჭო. მოდით ბიჭო. ეს აუ შენ რითი გაეძრე ბიჭო? მოდი აქ. მაგით გადამაგდებ. ვაიმე. აუ, ამით გადამაგდებ თო. მოდი, მოდი. არა. კაროჩე. შენ მიღახარ, მოდი აქ ბიჭო. ნახე, მაინც და მაინც, მაინც და მაინც მე მეჯახება უყურე რა. საღოლ ძმა. საღოლ ძმა, მაგრამ ატოტებ იმენა რა. ეპიკური ხარ შენ ძმაო, მას მიწამ. გაი, გადი ძმაო რა. ამას რა უნდა ჩემგანთო? მოდი გადავაგდოთ ე. მიდი! გადავაგდე! მოდი მე და შენ, მოდი, მოდი ძმაო. რა ერთი წამი არა ხუთი წამი. ოჰო, მე შევიდე ერთი წამი. გავიჭედე ბიჭო, გასი მანქანა. ერთი წამი მე ნუ შევალ, არ გადამაგდო რა. გაიგე? არც ერთი წამიც არა. სერიოზულად. არა. ირაკლი. რა გინდა? ირაკლი. არც ერთი წამი არა. ისე აქა. აქა ხარ. მიდი! მიდი, ცოტა, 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 ცოტა. არ გადავარდი! ვაიმე რა გადავრჩი, რა გადავრჩი, რა გადავრჩი. შენ როგორ არ უნდა გადაგაგდო ბიჭო? ეს ჯაგლაგი როგორ აიღე ბიჭო? ხო, კაროჩე რა. უეჭველი გადამაგდებ რა, თუ უეჭველი მერე მასწავლე რა, ეს როგორ ატოტებ ხოლმე მანქანას. მერე უნდა მასწავლო უეჭველი, თორე ახლა ძალიან ბევრი სასწავლი გვიყურებს რა. მიდი, ვაიმე, ცოტა კიდე რა, ცოტა კიდე რა. შენ როგორ არა! არა! ადი ბიჭო. საღოლ ძმა პრო ხარ. საღოლ! მე უეჭველი მერე უნდა მასწავლო რა, გაიგე? უეჭველი. ვაიმე. აუ რა კაცია ჩემ, ეგრევე გადაიჩეხა. წაგებული რო გაქვს ალბათ იცი ხო? ვაი, თან მეგობრებო რომ სანამ შემოვიდით აქ, მეუბნებოდა ამ აქ იმენა მაგარი პრო ვარო, გაიგე? რავი რაღაცა თორნიკე, რავი რაღაცა გჭირს ეხლა ძმაო. გაიგე? ძმაო, 2 FPS მაქვს. წაშალე მერე ბიჭო. აბა, ნახე, ორივენი მე გადაგყარეთ. ხო არა. აი ახლა დაგერხა აი. ეს ჩასტვინავს ხომ ეს, მაგრამ დამევასო სხვათა შორის. სად ახარ დამენახეთ ერთ. არა! აა მე. რა გადავრჩი, რა გადავრჩი, მაგრამ გავრისკე მამედ. ადი ბიჭო. ძმა. კიდე მერე გასწავლი ძმა. ამას რაღა უნდა ბიჭო. ნახე რა. მოვიდა. მოვიდა. აი ეს იმენა მოტყდა შეხედე, გაიქცა. მოვიდა. ვაიმე. შენ უნდა გადაგაგდო, შანსი არ არის. საღოლ ძმა. მოდი მოაწექი, მოაწექი მოდი მოაწექი ბიჭო, მოდი მოაწექი. ეგრე რა. გადავაგდოთ ეს ჯაგლაგი მოვიშოროთ აქედან. ნახე, ნახე. პრო ხარ ძმა. მიდი, მიდი, მიდი. წავიდა. შეხედე. გაუ, აი არა, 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 ამოვედი. არა, არა, ამოდი. აი ეგრე ძმაო. ვაიმე. ბიჭო, იმას რატო არ მისდევ, ჰა? რავი აბა. არა, არა. მიდი, მოაწექი! აუ, ის სად არის? იმას დაეძინა იქ რულზე. მოდი. გადავარდი, ბიჭო, გადავარდი, თო. გადავაგდოთ ის. წამო. ის მეთქი, მიდი! მე კი არა. გადავარდი, ბიჭო. მოდი მოაწექი, ვაიმეს. არა, შენ. მიდი. არა. ნახე, მოდი. ორი მოგიგეთ ბიჭო. აუ, კაროჩე რა, იმენა არ მომსდევ. ვაიმე, არა! არ მიქარო, არ მიქარო! მერე მასწავლე ძმა როგორ უნდა გადახდეთ. ნო! უკან. საღოლ, საღოლ. მერე მასწავლე. ეს გადმომყვა? ხო. ნახე ძმაო რა ხელი დაგიდ, პროსტა ფორა მოგეცი შენ ძმაო ასე ახ ჩემი რა. Come on. ბიჭო, ანუ ძალიან თუ იმას იცავ. გას თუ ძალიან მისცემ, უკვე ვეღარ იმორჩილებ რა. ეგ არ ვიცოდი ეხლა რა, აი ხო, მე. ანუ ამდენი ხანი თამაშობ და გას თუ მისცემ მანქანა რომ მიდის არ იცოდი. ნახე, აი მე შედარებას ახდენ ძალიან ეპიკურ ძმა, პრო ხარ. მერე გვასწავლე ეგეთი შედარებები როგორ გავაკეთოთ. ნახე, გაბურთავე ბიჭო, შენ ვის რას ეუბნები თუ ჩემი ძმა ხარ, ჩემი. მოდი ამას მოვაწექე ბიჭო, მე რას მაწვევი, აუ. ძაო ძმა, მერე მასწავლე როგორ უნდა გასწავლე. უეჭველი. მოდი. მოდი. ძაო ძმა. რა გადარჩა ის შეხედე ბიჭო. ბიჭო, როგორ არ ავარდები შენ რა, გამაგიჟებ ახლა. ბიჭო, პროფესიონალი ვარ ამ თამაშის, გაიგე რა. აუ, პროსტა აი ჯაგლა გიყავს აღებული შენ და მაგ პონტში არ ავარდებ. ქვეშ გიძვრებით ბიჭო. შეხედე ჩემი. გადავარდი ბიჭო ბოლო-ბოლო რა. ახე რა ატოტა ბიჭო ბიჭო ბიჭო. აუ რა გადავარდი. ეგაც ეგრე. მოდი პაპასთან შენ ეხლა, ცუნცულ. გვრიტო. არ ქნა შენ თავს ბიცავ. არ ქნა შენ სიცოცხლეს ბიცავ არ გინდა ბიჭო. აუ, ეხლა მიდი დავუყურე ამათ. რომ ისიგნალებს ეხლა რა მასტია? ბიჭო, ეს როგორ უნდა გადავაგდო ეხლა, ე? მიდი დავუყურე ეხლა ამათ რა. მოდი რა ბიჭო რა. მიდი ძმა, გადახდი. საღოლ ძმა, მერე მასწავლე. აუ ხო კი ძმა, მოჭვილი გადახვდი. ბიჭო, ეს როგორ გადავაგდო, ე? ეხლა ეს როგორ რა რომ ისიგნალებს მაგარი ძმა იმენა. მოდი ბრატ, ეხლა მე აქედან გამოვქანდები შენ მადიდან. აბა ვნახოთ როგორ განვითარდება განვითარებული მოვლენები. ბიჭო, როგორ გადავაგდო ეხლა ესო? ჩემ და მალადეც მა, მალადეც, მაგრად ვაზრობ შენ ძმობას. ამომწურა აღარ შემიძლია ბიჭო. ეს რა იყო ბიჭო? ოიმე. თან ჩატშიც რო დაწერა ლოლ. მაგარი იყო ძმაო. სერიოზ. ეხლა შენ უნდა მოგიშორო. პირველ შენ უნდა მოგიშორო, თორე შანსი არ არის. ნახე თან როგორც პერსონაჟი მყავს და უყურე რა. ე რა, ძმაო. მე კიდე ბიჭითა ვარ შემოსული. კაი ხო ახლა. ახლა ძმა, ეგეთი ბაზარი ჩვენ აქ არ გვინდა. ძმა, მე მასწავლე როგორ უნდა გადამაგდო. ბიჭო, შენ როგორ უნდა გადაგაგდო ჩემ? რა იყო ეს? ცოტა ხო არ შეგეშინდა, ჰა? ხო არ შეგეშინდაო? ხო არ შეგვეშინდაო? ჰა? ხო არ შეგვეშინდაო? მეტი არ გადავარდე! ამოვიდა ბიჭო, ამოვიდა მასტიდო. რა გინდათ რატო ხართ ორი ერთზე? აა იმეტო ძმაო შენ ძალიან დიდი მანქანით ხარ. ნახე ბიჭო, ქვეშ შეძვრა ის ბიჭო. ადი ძმაო თავი გამანებე რა. აა ბიჭო, აა ეგ ისეთ შეცდომას აღარ დავუშვებ ახლა. გაზი რომ ვიცე მაგალითად მანქანას, აა. ბიჭო, როგორ აიღე ეგ ჯაგლაგი ბიჭო? გამაგიჟებ შენ. როგორც? წამოდი ის გადავაგდოთ მაშინ გინდა? ჰა? გამატარე რა ძმაო რა. ა სარკეებში იყურე, ვაფშე მაგარი კაცი იქნები. მოდი ბიჭო, გადადი რა. ოიმე. რა ძმა მე მასწავლე როგორ უნდა დაიჯახო რა კაცი. უეჭველი ძმა, უეჭველი, უეჭველი. შენ არ გითხარ იმას ვუთხარ. აა, მეთქი მე მithარ. აა, მე ვერც მეტყოდი ძმაო, იმიტომ რომ გეჯახები. ოიმე. გადააგდეთ ეს, ბიჭო რა, გადააგდეთ რა ჩემი. ვაიმე. ვაიმე, ვაიმე. ახლა ეს მემარტა, ჭკვიანი ხარ რა, წაღულ. ეს გადავაგდოთ რა ძმაო, რა, მოვიშოროთ რა. ახი რა შვება ის. მიდი, მიდი, მიდი. მიდი. მიდი, მიაწექი, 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 მიაწექი. ეგ არის. მე არა, მე არ მომაწვე, არ მომაწვე, შვილი, არ მომაწვე. არ მომაწვე, მოკლავ. მოკლავ უნდა. აი ეგრე ძმაო, აი ეგ ბიჭო. 2-1. არა გეღო, არა გეღო ძმაო. ეგ ჩაქლა კი არა გეღო ძმაო და ვიდეოს გადავიღებ Rockstar-ს გავგზავნი და დაგარეპორტებთ ორი. უეჭველი ძმა, უეჭველი, მიდი. მერე გვაჩვენე რეპორტი რა ფერია. აუ ეხლა მიდი რა გადავარდი, ერთი ხელი მოვაგებინე მაგას რა. რა? ბიჭო, ბიჭო. აა, მოვაგებინო? აა, მამეთ ვერ ატრიალებ მანქანას შენ, ხო? აუ რა მაგარი კაცია, რომ ისიგნალებს იმენა. ძალიან მაგარია რა. მოდი, აჰა, ხო, აჰა, გადავარდები. აჰა, დამეჯახი, მოდი. მოდი, აჰა, დამეჯახი, აჰა, ჯანდაბას. ვაიმე. რა დააკლდა ჩემ? გადადი კიდევ, ეტიდიდი. არ გადავარდი შენ! ვაიმე, სად გადავრჩი ეს? მოიგე? რა თქმა უნდა, ძმაო, რა თქმა უნდა მოვიგე. ცა? აი ბიჭო, კარგი რა. ახ, ერთი ხელი ღამინდა, ხო? თორნიკე? არ ვიცი. სამი ხელი მოვიგე და. არ მახსოვს, არ ვიცი. სამი ხელი მოვიგე. ხო, აგე, წერია, სამი ხელი მოვიგე, ბიჭო. როგორ თუ არ გახსოვს. ერთი ხელი ღა და ჩემია ეს ტურიც. ბიჭო, დაიცადე. აბა ის გადავაგდოთ პირველ და ერთი ერთზე შემიბრძოლეთ თუ მაგარი ხარ. მოდი ვაფშე ძმაო, გაიგე? იცი რა პონტი იყოს? ეგ მანქანა აღარ იყო, მაგრამ ყავს უკვე არა. ძალიან იცი აპასნი მანქანაა ეგ. რა აპასნი ბიჭო, ის გადავაგდებ ამით. მოდი ვაფშე გადამაგდებ, მოდი. მოდი. გადაგაგდო არა. მოდი. ადი. იმას კი გადაგდება უნდა ბიჭო იმ საწყის თავი დაანები. გადი ბიჭო, ვაიმე ეს ვინ არის? რას აკეთებ თორნიკე? ახ მეთქი ამას დავეჯახები. გამაოცებ შენ რა. შენ ვაფშე წადი აქედან რა ჩემი. აბა მიდი ძმაო, მიდი შენ მაგარი მანქანა ყავს და. ძალიან ეპიკური მანქანა ყავს იმენა. ავიმე რა მომხიბლელი ხარ მაგ მანქანაში, გოგონი. ბიჭო. მოდი აქა ბიჭო, მოდი აქა ჩემი, მოდი აქ. კლავიატურა იმენა მოგლიჯე, ხო? <laughs> ა? ახე ბიჭო რა ხიტო გადამიარე. აბა აუ მოიცა ბიჭო, მან გადამიარა მართლა. მერე გვასწავლე რა ძმა ეს როგორ ატოტებ ხოლმე რა? აბა ჰე, ჩაო კაკაო. მაგარი გაკი ვარ და ისე რო იცოდე. აბა კი ძმაო. მე ხო ეგრე მივარდება რა საერთოდ რო იცოდე. ძალიან მაგარი იყო. მაგარი გაგივარდა რა, ოთხივე რაუნდი. ხო არა? ვაგრძელებთ მეგობრებო, დაგებრუნდით შემდეგი რაუნდით. სად ხარ აბა შენ? ასე ვთქვათ, ირაკლი, ანუ მოვასვენე და ცოტა მოდი, აჰა, კაი, ხო, მიდი. რედი ვარ ძმა. რავი, ანუ აქ აი ეხლა გაქვს, ან მოგების შანსი გაქვს ეხლა. ორი რაუნდი ეხლა აქ მოგება და მოკლედ ვიგებთ. აა, ორი რაუნდი უნდა მოიგო, ხო? აუ, რა, ძალიან პატარა ადგილი არის, ბიჭო. აუ, რა პატარაა. ეს რა არის, ბიჭო? აქ ვერც დაკრუგავ. ვაიმე, ვაიმე, გადავარდი, ბიჭო, გადავარდი. ახე გადამაგდო რა, ეს ვინ იყო ეხლა? აუ, ძალიან პატარა ადგილია, ბიჭო. აბა, მიდი. ეხლა შენს ვარ, ფულ, მიდი. თორნიკე, არ შემარცხვინო იცოდე. რას აკეთებ? აა, შენი წინა ვიდუშია რა. მიდი ძმა, აი ჟურნალისტები გიყურებენ ვერტფრენიდან. ვერტალიოტიდან. ვაიმე, ვაიმე. რა ქენი? ჰა. წინ წასვლის, მაგრად უკან წასვლას დავაჭირ. კი არა, პირიქით უკან წასვლას. ახი რა ხელი დაუთმო მას ჩემი რა. მეც მაგან გადამაგდო ბიჭო. მოკლედ ირაკლი, ამას არ უნდა მოაგებინოთ, ე? აი ეხლა გადავაგდოთ ბიჭო, თორე მაგათ მოიგოს სიო დამთავრება. კი. და მერე ჩვენ დავრჩით რა. ეგრევე მაგისკენ გაქანდი ეგრევე, მაგისკენ. აჰა, მაგისკენ. ვაიმე, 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 მეორე რაუნდია. არ უნდა მოიგოს, არ უნდა. ხო და მიდი შენც, არ უნდა მოიგოს მაგან. დავაი, დავაი. კარგად. ეგაც ეგრე. ეხლა ჩვენ მხოლოდ მე და შენ, მე და შენ, მხოლოდ მე და შენ. რა გინდა ეხლა, ჰა? გადაგდება გინდა ხო ჩემი, არა? ჰა? არანაირი გადაგდება ძმაო, როდის აუ, არა ხო? რას ლაპარაკობ? რას აკეთებ? არა! ვაიმე არა! შენი რა! აუ ბიჭო, ძალიან პატარა ადგილი არის. კი. აუ. აქ მხოლოდ პროფესიონალები იმარჯვებენ. აუ, უეჭველი ძმაო, მერე მასწავლე რა. აქ მხოლოდ პროფესიონალები რჩებიან. ვაიმე, ეხლა უკვე ვღიზიანდები და მიშველეთ რაღაც. აუ ბიჭო, ეს არ მომწონს. ძალიან პატარა ადგილია, ცოტა გაფართოებული მაინც იყოს რა არის ეს? მიაწექი ისა. ისა? შენ წინ რო. მე იმას კი შენ უნდა მოგაწვე ეგრე. არა ბიჭო, მერე ადი ბიჭო. დამოგება. მე რატო ბიჭო? გადი, გადი ბიჭო იე. შეხედე ძმა. მოდი ეხლა. ვინ წააგო ბიჭო, არც იოცნებო შენ. ვინ წააგო ბიჭო? აუ ძმა, მერე მასწავლე. მერე მასწავლე როგორ უნდა გადააგდო. უეჭველი ძმა, უეჭველი. ან მე ან შენ, წუნწულ. ან მე ან შენ. შენ არა და მოგება გჭირდება და მაგას ააქებთ გულა უკვე. საღოლ ძმა მე რა. ვაიმე. მოდი აქ ბიჭო, ბოლა ბოლა, რა გინდა? რა გინდა? რა გინდა? გამაგებინე, რა გინდა? ვინა ბიჭო, ვინ ვერ მოიგებსო, ჩემი, ვინ ვერ მოიგებსო, ჰა? ყველას ერთი ქულა გვაქვს ბიჭო. ჰა, ეხლა დაიძაბა სიტუაცია, ძმა. ა. იმენა ძაფზე ძაფია რა. იმენა ძაფი რო, აი მე ძაფი რო არ წყდება ეგეთი ძაფია. აი ძაფზე რო გადიხარ და უცბად ბოლო რო აი უცბად აი ფეხი რო დაგისხრტება ძმა და აი ხო ხვდებია რა, ეგეთი ძაფი არის. ქვის ლოდზე რო გადიხარ რა. აჰა ძმაო, ეხლა რა ხდება? ან მე, ან შენ, ან ეგ მოიგებს რა. აქ რა ხდება? Situation. ჩემს კი რა პონტში მოდიხარ? დაუწვებ აგრეშკები მომაწექი, ბრატ. ეხლავე. დაუწვი აგრეშკები, ბიჭო, რა შვები? მიდი, მიდი, არ არის, ძმაო, არ შვრება, ჩემი არ შვრება. მალადეს, თორნიკე, მაგრად მომეხმარე, პროფესიონალი ხარ, ძმა. ცეცხლი გაუშვა იმას, შეხედე, ბიჭო. ხედავ? მაგას ცეცხლი გაუშვა, აბა ერთ წამი. ვეღარ დადის მასდი, ბიჭო. მოიცა, მოიცა, ძმა, მას გაფიცებ ერთ წამი. არ მომაწვე ერთ წამი. ის ვეღარ დადის, ბიჭო. მასდი ვეღარ დადის. ანუ ეგეთი პონტიც არის, ანუ დადის, ბიჭო. ბევრს რო აბუქსავებ? ადი ბიჭო, რა გინდა, მოდი აქ. მოდი, ეხლა დაგირხა შენც, აი. ის ძალიან ცოდვაა ბიჭო, კარგი გადააგდე რა. დასვი დაშიდოკები იმას თუ არა? თორნიკე, მოდი ძმაო. შენ და მე. მე და შენ და ვარსკვლავები, თორნიკე, მოდი. აი მე არ ქნა რა, არ ჩაიდინო რა. არ ქნა, აბა თორნიკე. შენი ბოლო სიტყვა.. აუ რა მაგარი იყო ბიჭო, აქაც მოგიგეთ ბიჭო, მეტი რა გინდათ? მაგარი იყო ბიჭო, მომეწონა. კი ძმა, უეჭველი. მოკლედ, მეგობრებო, ძალიან მაგარი თამაში იყო. და თუ მოგეწონებათ ვიდეო, როგორც ყოველთვის, დაალაიქეთ, დააკომენტარეთ და შეხვდებით მომავალ ვიდეოში. ჩაო, ჩაო. ნახვამდის.